მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გოგა. დღეს ვიღებ ზომბიეთ ცუნამის მესამე ეპიზოდს. ამის წინა ეპიზოდში არ იყო ლაიქები და არც ნახვები. და თქო უნდა იქნება რომ ამ ვიდეოს უყურო და დალაიქეთ ვიდეო. და ორნი ვართ, სამნი ვარ და 12 ტვინი გვაქვს. ჩიტი გოლდებს გვიყრის. ასევე ჩემი მამიდაშვილის არხი ლუკაშონიეს არხი გამოიწერა და ლაიქეთ ვიდეოები. მან დაიწყო დღეს ვიდეოების დადება და ძალიან საინტერესო ვიდეოები უდებს Clash of Clans-ზე და მასაც უდებს ზომბიე ცუნამზე. და მივიდა გოლი. გოლდი ყველაფერს ამტრევს. ტანკებსაც. 29 ტვინი გვაქვს და 20 ზომბი ვართ. გოლდი 200 გვაქვს და 33 ტვინი და 24 ზომბი. და მოვკვდი. არა, 25 კრისტალად ვიყიდე 5 ზომბი. მომივიდა ბელუნი. ორმოცდაექვს ტვინი გვაქვს და 10-ნი ვართ. ჯერ ბომბებია. ათნი ვართ. სამნი დავჭით. უკვე 10-ნი. 60 ტვინი გვაქვს და 414 გოლდი. და ახლა რაგვისტები არიან ესენი. და უკვე მეორე თვითფინალი დავამტრე და 507 გოლდი გვაქვს. ოს და ორი ვართ. 86 ტვინი გვაქვს. რეკორდი მოხსენი ტვინების ოდენობაში, რადგან ამის 4-ი მქონდა და ეხა მაქვს 88. 648 გოლდი გვაქვს. ხუთი დავჭი და ცოტა აჩქარდა. მოვკვდით. გავხსნით. 200 გოლდი და ისე 200 გოლდი.
ეხა ვათამაშებ ჩემ მამიდაშვილს ლუკას. გაჭედა სამწუხაროდ. ვაგრძელებთ, მეგობრებო. მეგობრებო, ვიდეო დიდხნიანი რომ არ გამოდეს, მაგიტომ ამ ხელს ვთამაშებთ, დავამთავრებთ და დაგემშვიდობებით. და გოლდი ამოვიდა, მეგობრებო. გოლდი გვაქვს 190 და 37. 20 გაჩერდით. 43 ტვინი, 25-ნი ვარ ჩვენ, 26-ნი. გადავიქაც ისევ ზომბებად. და ახლა თვითფრინავი დავამტვრიეთ. და 50 ტვინი გვაქვს და 31 ზომბი ვართ. და არ უნდა მექნენ, მაგრამ მაინც გადავჭით 6-ნი კაცი. 6-ნი. არა, მეგონა რომ აფეთქდით. მეგონა რომ ამებს არ აფეთქდებოდით, რადგან მეცედან ახალში არ აფეთქდებოდით და ახლა ყავს ჯაიანძის სამიანი. ტანკი ავაფეთქეთ. ყველაფერს ამტრის, მეგობრებო, რაც კი ჩვენ გვხვდება. გოლდი გვაქვს 410 და 58 ტვინი. 9-ნი ვარ ჯამში. და 8-ნი, მეგობრებო, გადავიქეთ ზომბებად. და მაგნები გვეტაკებიან და გოლდები ეკრება და ვიღებთ მას ჩვენ. 9-ნი დავრჩით. 4-ნი დავრჩით, 61 ტვინი გვაქვს და 477 გოლდი, რაც ძალიან კაია. 1-ნი ვარ, 1-ი ვარ, მეგობრებო. და ნინძა, 1-ი ნინძა. და მეგობრებო, ორმა ნინძა დავამტვრი 16. ანი ფრინავი. ხუთას 89 გოლდი გვაქვს და 62 70 ტვინი, რა ძალიან მაგარია. ასევე, მეგობრებო, ლუკაშონიას არხებს გამოიწერეთ, რადგან ძალიან კარგ ვიდეოებს დებს, კლაშ ოფ კლანის ვიდეოებს დებს, ზომბი ცუნამის და სხვადასხვა თამაშების ვიდეოებს. და ამიტომ
გადადით მის არხზე და სი არხი და როგორ ნახვამდით დღესათვის სულ ეს იყო, თუ მოგეძვენეთ ვიდეო დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და პრიზ გავხსნით დაგემშვიდობებით. პირველ შემოვიდა დაბლ კოინსი და მეორეში არაფერი და ნახვამდის მეგობრებო.